შინაური ცხოველები, ძაღლიან კატა, ალბათ ბევრი თქვენგანის ოჯახის წევრია. მათი მოვლა მით უმეტეს სახლის პირობებში მარტივი ნამდვილად არ არის და ამ სირთულის ყველაზე კარგად დიასახლისებს ესმით. თუ თქვენ ძალიან ჭკვიანი შინაური ცხოველი გყავთ და ბუნებრივი მოთხოვნილებების შესახებ ის თავად მიგანიშნებთ, მაშინ გაგიმართლათ. თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში ბეწვის ცვენას, რომელიც ასევე ბუნებრივი პროცესია, თქვენ წინ ვერ აღუდგებით. აქედან ორი გამოსავალია. პირველი, ზუსტად გაიგოთ თუ როდის იცვლის თქვენი შინაური ცხოველი ბეწვს, მოიმარჯვეთ სარეცხის საშუალებები და შეუდგეთ საქმეს. და მეორე, ეგრეთ წოდებული გრუმინგი, ანუ შინაური ცხოველის დავარცხნის მეთოდი, რომელიც საქმეს ბევრად გაგიადვილებთ. არსებობს ისეთი ჯიშის ძაღლები, როგორც დალმატინებია და იმათ წელიწადის ყველა თვეცვივად ბეწვი. ბეწვი არის სპეციფიური და ის მარტივად ჯდება ავეჯშიც და ტანსაცმელშიც. ამიტომ ცხოველების დავარცხნა ხშირად დღეში ერთხელ ან ორჯერ საკმარისი არ არის და დიასახლისებმა უფრო ხშირად უნდა მიმართონ გრუმინგის პროცესს. Собака бывает кусачей, только от жизни собачей. კიდევ ერთი პრობლემა, რაც შესაძლოა ცხოველებმა დიასახლისებს შეუქმნან, ეს მავნე მწერებია. Кусачи. ალბათ ვერცერთი თქვენგანი შეეგუება იმას, რომ სახლში რწყილებმა ან ტკიპებმა ითარეშონ. მას ასე ბრძოლა მავნებლებს. ყველა პატრონს უნდა ახსოვდეს, რომ აუცილებელია ანტიპარაზიტული საშუალებების გამოყენება მინიმუმ თვეში ერთხელ წვეთების სახით. რაც შეეხება იმ მკმენარებს, რომლებიც თქვათ შეიძლება სახლში რაღაც ავეჯში ან ნოხებში ჩაჯდეს, არსებობს სპეციალური ხსნარები, რომლითაც შეიძლება ამ ავეჯის დამუშავება. ამ სპეციალურ ხსნარს შეგვიძლია დავამატოთ რამდენიმე წვეთი ჭურჭლის ჟელე, ნახევარი ჭიქა წყალი და ობიექტი სუფთა ტილოთი გავწმინდოთ. გახსოვდეთ, რომ ამ ხსნარებს მძაფრი სუნი აქვთ და მათი გამოყენების შემდეგ დიასახლისებმა ოთახები კარგად უნდა გაანიავონ. სხვადასხვა ჯიშის ძაღლსა თუ კატას განსხვავებული მოვლა სჭირდება. თუმცა ყველა მათგანი ემორჩილება იმ უნარ-ჩვევებს, რომელსაც პატარა ასაკიდანვე მიაჩვევთ. მაგალითად, კარგი იქნება თუ ყოველი ჭამის შემდეგ თქვენს შინაურ ცხოველს გარეთ გაიყვანთ და გაასეირნებთ. და კიდევ გახსოვდეთ, რომ შინაურ ცხოველებს წყალი დღეში რამდენჯერმე უნდა გამოუცვალოთ და საკვებიც დროულად მიაწოდოთ. დიასახლისებო, თუ ამ რჩევებს გაითვალისწინებთ, აღმოაჩენთ, რომ სახლში შინაური ცხოველი არც ისე რთულად გადასატანია.